Parlamentis ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში რეზოლუციის რეჟიმი უნდა გასამართლდეს საკომიტეტო მოსმენა გამართება. Დოკუმენტს უფლებადამცველი ნანა კაკაბაძე წარადგენს. Რეზოლუციაში შეფასებულია წინა ხელისუფლების საქმიანობა, პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებული პირები და ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში დაზარალებული მოქალაქეები პარლამენტს სპეციალური კომისიის შექმნის ინიციატივით მიმართავენ, რომელიც შეისწავლის და სამართლებრივად შეაფასებს 9 წლიან მმართველობას. Rezoluția gada examna parlament, sapral de potascuna stanertat, sapral de potascuna și aris șepasebuli sa cașului schrațleani regimi, da, ce-n am dascuni sa puțolze, a se vesfa chisebule bebi sa puțolze, tot optrom parlament ma șecna specialuri comisia, romeli cei aulis naționalul mudraubis, mogați aubis. Schrațleam period. Rari agire bașeile, ba mocoe sa ami martuas, rate pi sa martle privigade, scotile bașeile, ba mihos, comitet, ma am parlament, ma am sa chitrebse alba. Jeloba gaihsneba, ისრომ სააკაშვილი და მისი გუნდი ჩადიოდა ძალიან ძიმე დანაშაულობებს ეს ჩვენ ვიცით ამ დანაშაულობებზე გამოძიება მიმდინარეობს თუ საჭიროა რაიმე სხვა ფორმატი კიდევ ამ საქმეების გამოსაძიებლად ამაზე შეიძლება ვიმსჯელოთ.